საგანგებო რეჟიმში მუშაობს დასავლეთ საქართველოს ენერგოპრო ჯორჯი. Ამ დროისთვის აბონენტების ნაწილს უკვე აღუდგა ენერგომომარაგება. Ტექნიკური ბრიგადები მაღალი და დაბალი ძაბვის ელექტროგადამცემი ხაზების აღდგენაზე მუშაობენ. Განსაკუთრებით რთული მდგომარეობაა ხარაგაულში, სადაც კომპანიის დამატებითი ბრიგადები აღმოსავლეთ საქართველოდან ჩავიდნენ. Წინულმოწვამ აქ მაღალი ძაბვის სამი ელექტროგადამცემი ხაზი დააზიანა. ენერგოპრო ჯორჯი მუშაობის განსაკუთრებულ რეჟიმზეა გადასული ასევე წალენჯი ხაში და ყველა იმ მუნიციპალიტეტში, სადაც უამრავი energo infrastructura da Azia da Machori zemo ajarashit sadats elektroenergia shezgudvit soplebis kholod mtsire natsils mietsodeba abonentebis umravlesobas elektroenergia itopobrivat tris bolonde unda aqutis atishvebi vot romelsats chven zalebit vakherxeb magis aqdgenas ase rom saganglasho mdgomareoba ar guak ambori რაც შეეხება მარაგნაწილებს, შემოზიდული გვაქვს ყველა სახის მარაგნაწილები, საჭიროების შემთხვევაში გაგვაქვს უნებზე და ვიყენებთ. ყველაზე რთული მდგომარეობა იყო და ჯერჯერობით ამ წუთებისთვის რჩება ხარაგაულის მუნიციპალიტეტში. აქ კომპანიის ტექნიკური ბრიგადები წამოვიდნენ აღმოსავლეთ საქართველოდან, დამატებითი ბრიგადები აღმოსავლეთ საქართველოდან და ეხმარებიან სამუშაოების წარმოებ იმისთვის, რომ დროულად და ოპერატიულად მოხდეს სამუშაოების წარმოება. როგორც გითხარით, სამუშაოები ამ წუთებშიც მიმდინარეობს, ასევე რთული სიტუაცია იყო წალენჯიხაში და ზემოაჭარაშიც, თუმცა ზემოაჭარაში სოფლების მცირე ნაწილის მიეწოდება შეზღუდვით მხოლოდ ელექტროენერგია. რაც შეეხება იმერეთს და ხარაგაულის მუნიციპალიტეტს, აქ მუშაობა ამ წუთებშიც გრძელდება.